ეს ორი ახალგაზრდა ამტკიცებს, რომ ყველაფერი დაშლილით ახლი საწყობა შეიძლება. მოგესალმებით. იცით თუ არა, რომ 92% ავტომობილების საქართველოში დადის 10 წელზე მეტის. და მათი მფლობელები ჯამურად აღებული 32 მილიონ საათს წელიწადში ატარებენ მეორადი ავტონაწილების ძიებაში. ისინი დადიან დაშლილებში, ეძებენ Google-ში, ეძებენ განცხადებების საიტებზე. მე მურად ბართიშვილი ვარ, ავტოელემენტის დამფუძნებელი. ავტოელემენტი მობილური აპლიკაციაა, რომელმაც უკვე 34 ჯერ შეამცირა ნაწილების მოძიების დრო. მოდით ნახოთ როგორ მუშაობს. თქვენ ითხოვთ საჭირო ავტონაწილს, გამყიდველები გიგზავნიან შეთავაზებებს, თქვენ ირჩევთ საუკეთესო შეთავაზებას. უფრო მარტივი რომ იყოს ახსაქმელად, წარმოიდგინეთ მიხვედით დაშლილი ავტომობილების ბაზარზე, დადექით შესასვლელში, აიღეთ მეგაფონი და ერთი დაძახებით გააგებინეთ ყველას თქვენი მოთხოვნის შესახებ. ხოლო მაღაზიებმა გამოგზახეს თავისი ფასები და პირობები. შედეგად თქვენ დაზოგეთ დრო და ფინანსები, რადგან აირჩიეთ საუკეთესო შეთავაზება. ძვირფასო შარკებო, თქვენ ახლა შეგიძლიათ გახდეთ საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი სტარტაპის განვითარების მონაწილე. შეიძინოთ კომპანიის 10% 230,000 ლარის სანაცვლოდ. ამ მომენტისთვის საქართველოში ჩვენ უკვე გვაქვს გატესტილი ბიზნეს მოდელი. დავიწყეთ მზარდი გაყიდვები და ახლა მზად ვართ მასშტაბირებისთვის. მოთხოვნილი ინვესტიციაც სწორედ სწრაფი მასშტაბირებისთვის გვჭირდება. მადლობა ყურადღებისთვის და ველოდებით გვეკითხებს. მურად, სანამ ტექნიკურ ნაწილზე გადავიდეთ, აი ეს მომხმარებელი რომ დაარეგისტრირებს თავის მოთხოვნას, საშუალოდ რა დრო ჭირდება მაღაზიები რომ გამოეხმაურონ? დაახლოებით 9:30 საათი 40 წუთის ჭირდება საშუალო შემთხვევაში, თუმცა იდეალურ შემთხვევაში 5 წუთამდე დროში, თუ იდეალურ დროს ან სამუშაო საათებში დაპოსტავს და ძალიან იშვიათი არ არის ეს ავტომობილი, 5-7 წუთამდე დროში იღებს მოთხოვნას. რამდენი ქონდათ შემოსავალი პირველ წელს? ჩვენ დავიწყეთ აგვისტოში გაყიდვები. ხო. და დაახლოებით 2000 ლარამდე შემოსავალი მივიღეთ. ერთ თვეში ან წლის ბოლომდე ჩვენ მივაღწევთ იმას. აგვისტოში დაიწყეთ. ხო? ხო, ერთ თვეში მივიღეთ 2000. ხო. წლის ბოლომდე ჩვენ მივაღწევთ იმას, რომ გვექნება დაახლოებით 21000 ლარის შემოსავალი თვეში საქართველოში. ახალი ნაწილების არის ჩვენთან კი. არის. ჩვენ არ არის, ანუ ბევრი ახალი მაღაზია იყენებს, თუმცა ორგანულად რატომღაც საქართველოს მეორადები იზრდება, იმიტომ რომ ისედაც ეგრეა ფიზიკური მოცემულობა, მეორადებს უფრო მეტი ეძებს ადამიანი ვიდრე ახლებს. და რაში გამოიყენებთ ამ 230,000-ს? ამ 230,000-ს ჩვენ გამოვიყენებთ სხვა ქვეყნებში, აზერბაიჯანი, ყაზახეთი, უზბეკეთი, უკრაინა, ამ 4 ქვეყნის ბაზარზე შესასვლელ. შესაძლოა რა გძურს თან აპლიკაციას გააკეთებ და მარკეტინგს ამ არა აპლიკაცია მზად არის ჩვენ ისედაც შევდივართ ამ ინვესტიციის გარეშე სხვა გეგმაში გვჭირდება მარკეტინგისთვის და პოპულარიზაციისთვის რო გააკეთოს მარკეტინგს მარკეტინგს მე ვაკეთებ თქვენ აკეთებთ და მარკეტინგს ახლა რამის აკეთებთ ამჟამად ვაწარმოებთ ინტერნეტ მარკეტინგს კი მურად კი სასახაც საინტერესო ბიზნესია. ოჩახ. კარგი ესეთი შემოქმედებითი აზროვნება, კარგი აღსრულება, რასაც ეს შეგდეგი აჩვენებს, ხო? თუმცა აი შემოსავლების ნაწილში და მონეტიზაციის ნაწილში პრაქტიკულად არაფერი გაგიკეთებიათ ჯერ, ხო? გეგმები გასაგებია თქვენი. უბრალოდ ეს გაღებული პროცენტი, ეს 10% იმასთან შედარებით, რასაც თქვენ თანხას ითხოვთ, საკმაოდ დაბალია. შეგვიძლია გაგიკეთოთ ეგრეთ წოდებული counter offer, ხო? შემოსავალზეა ჩვენი მხრიდან რა გგონია, რომ იქნება დაახლოებით მაინც სამართლიანი. ეს იქნება 30% თქვენ მოთხოვნილ თანხად და ორი შარკის მონაწილეობა. ჩა საინტერესოა, ზოგადად ის რომ დაგაინტერესოთ და ძალიან სასიამოვნოა. თუმცა ჩვენ 10%-დან 30%-ამდე ანუ ჩვენ ახლა როგორ არის, ანუ ჩვენ შეგვიძლია 30%-ს გავცეთ, თუმცა ჩვენ გვაქვს დიდი გეგმები და ჩვენ ვაპირებთ შემდეგ რაუნდებსაც. ჩვენ ვაპირებთ 30 ქვეყნის ბაზარზე პოზიციონირებას. ჩვენ არ დაგვიწყია და არ ვაკეთებთ ამას მხოლოდ საქართველოს ბაზრისთვის. მორად, რაც პრობლემ შეგთავაზა, მე უფრო მეც მოითხოვდი.
ეგეც მიხარ ახლა რატომ? რომ ჯერჯერობით, არ ვიცი რამდენ ამ ხელათ თან ხედავ ჯიბეში და რამდენად შეგძლიათ რომ გაკაჩოთ კიდე. როდის გაგიტარდება ეს თან? ერთი და მეორე. ეს რაღაც ისჭერ. თანხას როცა ინვესტიციას გთავაზობენ, უნდა აიღო როცა შეგიძლია და როცა გჭირდება. უნდა როცა გჭირდება უკვე გვიანია. და სანამ მონახავ იმ თანხას უკვე ბიზნესი აღარ იქნება. კი ბატონო, კარგი, მაშინ ავიღებ ერთ. ძარი მეგობართან. თუ ხო კა. კი, კი, აბარა. ჩვენ ახალ ფალს დავლებთ. კი ბატონო. დაჩი, რას ფიქრობ? ვარ ფიქრობ მესამე. ვარ ფიქრობ მესამეს? და როგორ შედიხართ? ა 30% 10 10 10 და ამბავი არის რომ სამივემ ჩვენის ენერგია მივიტანოთ შენი კონტაქტები, ჩემი გამოცდილება, ნენის კონტაქტები და ასევე თქვენი გამოცდილებაც და ისეთ მასშტაბზე გავიყვანოთ ეს ხალხი რომ ღირდეს ამ 10%-ით მონაწილეობა. ვინაა 30% უბრალოდ ცოტა დაბალი მგონია რა. ო ამჯერად ხო ამჯერად რაღაც გადა არა იცი რა თქო გადაცვლება მოხდა შეგეძლოთ ქვეყანაში შევდივართო ხო მომავალში შევალთ თუ კითხვა დამელოდით შეიძლება მაგ ნაბიჯის გადაგმა ეხლა თუმცა ჯერ დავიწყოთ და ბარში თავს აჰა ეკლოს ფიდუს დავიწყოთ თუ საინტერესო იქნება ეს თქვენთვის. მურად. და ერთ ამასაც გეტყვით, ბოდიში გაწვინე, რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ პარტნიორობა, თუ შედგება ჩვენი პარტნიორობა და თუ ეხლა მე უღალატებ და დავთმობ კომპანიის სტრატეგიას და პრინციპებს, რაზეც თქვით, მომავალში შეიძლება პარტნიორობას გადავარქმევდი გმირობას და ვითხოვდი რომ აი შენ რომ თქვენ რომ გასულით დანდებოდით, ჩვენ ეს დაველაპარაკეთ და აი დაჩი საკმაოდ გამოცდილი ამ სფეროში შემოვიყვანეთ ჩვენ ერთ-ერთ მეწილეთ, ანუ იგივე 30%-ში სამი ადამიანი სოსოსგან ავიღეთ ხარდაჭერა მარკეტინგული. ამაზე კარგ შემოთავაზებას დღეს ჩვენ ვერაფრით ვერ გავაკეთებთ, ხო რა ვიცი, აი კიდე ერთი გადაიგრამა. აღარ გავამეორო, ხო კიდე ერთი ადამიანი დაემართა. კი, დაჩი შემოდის, ხო და მარკეტინგული ხარდაჭერა. არა, როგორ არის 20% და სამი ადამიანი ხა? ხო, აი 20%-ზე ორი ადამიანს არ გამოგყვებით, იმიტომ რომ თქვენ 2000 ლარია შემოსავლით, რა ვიცი. 10-25-ზე უნდა შემოგყვებოდე 30. ოკეი, კარგი, და თუ მეტეს სამი ადამიანი მოდება ცოტა ხანი კიდე, კი ბატონო. თავის დასულკა. თავის დასულკა, მე წყალი მოგვიტან. თი თავის ჩვენთვის ზოგადად საინტერესოა რაც უფრო მეტი სმარტმანი იქნება. კი, ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი როგორც ხალხა იმ განვითარებისთვის, რასაც გვჭირდება, ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი ის ადამიანური რესურსი და ის გამოცდილება, რაც შეიძლება მივიღოთ ამ ძეგლის სამაცლოდ. ამიტომ მნიშვნელოვანი არის. მე ვფიქრობ ეს გადაწყვეტი და რომ ესე მივიღოთ. So, ეს ეგრე ვფიქრობ პრინციპში. ეგარს. შევთა. ვიფიქრეთ და თვითრო კი. შო, ძალიან კარგი. თქვენ თვითონ და შარფებსაც მოიცავთ. გილოცავთ მურად. ავტო ელემენტს სამი შარკი შემოვიერთ და ჩვენ გვაქვს გაფართოება საქართველოში რაც მომდა ოპერატ გაძლიერებას, თუმცა სხვა ქვეყნების ბაზრებზე ვაპირებთ შესვლას და იქ პოზიციონირებას აპლიკაცია რომ საერთაშორისო.